ყველაფერი ამერიკიდან და ჩინეთიდან 5 დღეში ჩამომივიდა. ჰოპ, ჰოპ, რანინა, ნანინა. კარგი, საიდან დავიწყო? მანქანის უამრავი ნაწილი გამოვწერე და ამიტომ ბევრი იქნება მასეთიც. აი მაგალითად ეს. ძალიან კარგად არის შეფუთული. იმდენად რომ დავიღალე უკვე მის გახსნით. კარების შუშაზე უმაგრდება და წვიმა რო არ ჩამოვიდეს, იცავს. ეს არის უკანა შუშების და სხვათა შორის ამერიკაში სამჯერ მეტი ღირს ეს ყველაფერი ვიდრე ჩინეთში. აი ეს საჭის ჩარჩო ბრენდირებულია სხვათა შორის და ძალიან კარგი ხარისხია. ეს მოდელი Amazon-ზე ღირს $35. ესე იგი ჩინეთში მიმიცია 63.80 იუანი, 24 ლარი. ნახევარი კილო იყო და გამოვიდა 20 ლარი წონა, 45 ლარი. და რა ღირდა ამერიკაში? 96 ლარი. რა გვაქვს შემდეგი? ისევ მანქანის ნაწილია, მზისგან დამცავი და მანქანა რო არ გაცხელდეს და დაიხუთოს, მაგისთვის არის. ესეც თეთრები დამიჯდა. მგონი გასაწმენდი ტილოა. როცა ვყიდულობდი ჯიპის ბრენდირებით არ ჰქონდათ და მივუწერე კომენტარებში, რომ დამიბრენდეთ ჯიპი მეთქი და აი ბრენდირებაც გაუკეთეს. მიკროფიბრული ორი ცალი აი ესეთი ტილოა საკმაოდ კარგი ხარისხის. ცეცხლმაქრის სამაგრეა. ტარებისას რო არ იგორიალოს და თან უშნოდ რო არ იყოს, მაგისთვის არის. და ეს არის პატარა ჩანთა, საბარგულში იდება და რაღაცების დასახარისხებლად არის. თუნდაც პროდუქტების, თუნდაც რა ვიცი, საჭირო ნივთების როცა ლაშქრობაში ან სამოგზაუროდან სადმე რომ მიდიხარ, აი ესე იკეცება და როცა არ არის საჭირო, მაგ დროს კომფორტულია რომ ეგდოს. აი ამ დონემდე პატარა ვდება. შემდეგ ეს არის კონკრეტულად ვრანგლერებისთვის. სახურავს როცა მოუხსნი და ძალიან დიდი მზე იქნება, რო არ დავისიცხოთ, მაგისთვის არის ეს ბადე. აი ასეთია. და ეს არის მაგის დამჭერები. აი ეს არის რაც ყველაზე მეტად მჭირდებოდა. გადაცემათა კოლოფის გვერდით და სკამს შორის არის პატარა ვიწრო ადგილი, რომელიც ოზონის ხვრელივით არის და მანდ ყველაფერი იკარგება. აი ესეთი სამაგრები ვიყიდე, რომელიც ორივე მხარეს უმაგრდება და არაფერი აღარ ჩავარდება. ბარათების ჩასადები, ძალიან მარტივი, კომპაქტური, რომელსაც ნებისმიერ ადგილას მივაკრავ. ჩავდებ ბარათებს და როცა გავჩერდები ბენზინის ჩასასხმელად, ამოვიღებ ბარათს, მივაწოდებ და ეგ არის. აღარ დამჭირდება სულ ძებნა. მერე აქ არის ფოლგა, ბრენდირებული წარწერით. ეს არის შუშების საწმენდი. ორი ცალი ხსნარია და თავის თავები მოყვება. მთავარი საწმენდი არის ეს. დამატებითი თავიც მოყვა. ეგ არის. იშლება. სარკე რო შიგნიდან იორთქლება ხოლმე, როცა არის ჭუჭყიანი და გასაწმენდია და აშველის კონდიციონერი, აი ამას უცებ ჩაყოფ, ხელით რო არ იწვალო და არ გადახვიდე და ეს ძლივს არ წმინდო. აი ესეთი რაღაც არის და ჩაყოფ, გამოყოფ, გადაყოფ და მთლიანად გაწმენდ ძალიან კომფორტულად. ეს არის საბურავებზე მისაწებებელი, რომ სიარულისას ლამაზად გაანათოს. ეს რა საყვარლობა! ფარეხი, რომელიც მაგრდება კედელზე და აქ ეკიდება გასაღები. აქ იდება მანქანა. ჩამოვკიდებ ხოლმე გასაღებს, აქ ჩემს მანქანას დავინახავ. მე მგონი მანქანის რაღაცები მორჩა.